ეთერში ახალი 12-ზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ბაშარ ასადმა გამოუვალ სიტუაციაში შესაძლოა ქიმიური იარაღი გამოიყენოს. ამის შესახებ ერაყში სირიის ყოფილმა ელჩმა BBC-სთან ინტერვიუში განაცხადა. ნავა ფარესის თქმით დაუდასტურებელი ინფორმაციით არსებობს ალბათობა, რომ მსგავსი იარაღი უკვე გამოიყენეს. სირიელმა დიპლომატმა ასევე აღნიშნა, რომ სირიის სხვადასხვა ქალაქში აფეთქებები რეჟიმის წარმომადგენლებმა ალ-ქაიდას მებრძოლებთან ერთად განახორციელეს. მისი პროგნოზით უახლოეს პერიოდში ასადის ხელისუფლების დამხობა გარდაუვალია. ნავა ფარესი ასადის რეჟიმს ღიად გასულ კვირას დაუპირისპირდა, როდესაც ელჩის თანამდებობა დატოვა და ოპოზიციის მხარეს გადავიდა. დამასკოს სამხრეთ ნაწილს მეამბოხეები აკონტროლებენ. სირიის დედაქალაქში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების ამსახველი ვიდეო კადრები სოციალურ ქსელებით გავრცელდა. ოპოზიციის მტკიცებით ბრძოლა დამასკოს აეროპორტთან ახლოს გრძელდება. სამოყვარულო კადრებში კარგად ჩანს, თუ როგორ აფეთქებენ მეამბოხეების სამთავრობო ჯარების ტანკებს. კოფიანანი მოსკოვს სტუმრობს დაერო სამშვიდობო დესპანი რუსეთის პრეზიდენტსა და საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდება. ვიზიტის მთავარი თემა სირიაში განვითარებული მოვლენები და სამშვიდობო გეგმა. შეხვედრამდე ერთი დღით ადრე სერგეი ლავროვმა დასავლეთი მოსკოვის წინააღმდეგ შანტაჟში დაადანაშაულა. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით დასავლეთის სირიაში საერთაშორისო დამკვირვებლების მისიის მანდატის გახანგრძლივების სანაცვლოდ რუსეთისგან დაერო უშიშროების საბჭოს რეზოლუციის დამტკიცებას ითხოვს. ულტრაორთოდოქსი ებრაელების მასშტაბური აქცია იერუსალიმში 4000-მდე ადამიანი ბავშვებთან ერთად სამხედრო პოლიტიკის მოსალოდნელი ცვლილებების დასაპროტესტებლად ქუჩაში გავიდა. საუბარია პრემიერ-მინისტრის ინიციატივაზე ქვეყანაში სამხედრო სამსახურის ამდრომდე არსებული მრავალწლიანი პრაქტიკის შეცვლასთან დაკავშირებით, რომელიც ულტრაორთოდოქს ებრაელ მამაკაცებს სამხედრო სამსახურს ავალდებულებს. ამდრომდე ისინი რელიგიური მიზეზებით ჯარში სამსახურისგან გათავისუფლდებოდნენ. თებერვალში უზენაესმა სასამართლომ დაადგინა, რომ არსებული სამხედრო კანონი არ კონსტიტუციურია და ხელისუფლების კანონის შესაძლებლად ვადა 1 აგვისტომდე მისცა. Yahoo Google-ის დირექტორი გადაიბირა გიგანტურმა ინტერნეტ პორტალმა კონკურენტი კომპანიის ხელმძღვანელობისგან 37 წლის მარისა მაიერი Yahoo-ს აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობაზე დანიშნა. ბოლო 1 წლის განმავლობაში კომპანიამ 3 დირექტორი შეიცვალა. ინტერნეტ პორტალი მძიმე კონკურენციას განიცდის ისეთი გიგანტებისგან, როგორიცაა Google და სოციალური ქსელი Facebook-ი. პრეზიდენტისა და პირველი ლედის საჯარო რომანტიკა ბარარდა მიშელ ობამებმა ამერიკის შეერთებული შტატებისა და ბრაზილიის ნაკრებების საკალათბურთო მატჩზე ათასობით მაყურებლის წინ ერთმანეთს აკოცეს, რასაც დარბაზში დიდი ოვაცია მოჰყვა. ამხანაგურ შეხვედრაში 80-79 ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გაიმარჯვა.